ვინც ჯერ კიდევ არ იცით, გეტყვით, რომ G-Sport-ში ველოსიპედებზე თებერვალში გვაქვს ყველაზე დიდი ფასდაკლებები. მოდი განახებთ მოდელებს. ფასდაკლებები გვაქვს ამერიკული ბიუჯეტური ბრენდის Highland-ის მოდელებზე. დავიწყოთ ყველაზე ბიუჯეტური მოდელით. ეს არის Highland Bank Base და 690 ლარის ნაცვლად ეღირება 520 ლარი. ეს არის Highland Aria, 29 ინჩიანი, ალუმინის ჩარჩოთი, დისკური მუხრუჭებით და 21 სიჩქარიანი ტრანსმისიით. ამ მოდელის ფასი 850 ლარის ნაცვლად იქნება 640 ლარი. ულამაზესი ქალაქის ველოსიპედი Highland Flow 890 ლარის ნაცვლად ეღირება 670 ლარი. Highland-ის ყველა მოდელს აქვს სამწლიანი გარანტია ჩარჩოზე და ერთწლიანი გარანტია ნაწილებზე. ეხლა გადავიდეთ სხვა მოდელებზე. ლეგენდარული კალიფორნიული GT-ს BMX-ები. კონკრეტულად ეს მოდელი არის GT Slammer-ი და 1150 ლარის ნაცვლად ეღირება 870 ლარი. GT Performance-ი 1250 ლარის ნაცვლად ეღირება 940 ლარი. GT Mach 1 Pro გადარეული BMX მრბოლელებისთვის. Ford GT სტილში 1450 ლარის ნაცვლად 1050 ლარი. ყველა BMX-ების ბაბუა, ულეგენდარულესი GT Pro სერია 1750 ლარის ნაცვლად ეღირება 1340 ლარი. ასევე ყველა საბავშვო ველოსიპედზე 25%-იანი ფასდაკლება. მხოლოდ 15 თებერვლამდე.